არგუმენტების დრო ბრუნდება პირდაპირ ეთერში, ჩვენ განვაგრძობთ საუბარს ლევან მურუსიძის ირგვლივ აგორებული სკანდალისა და საქართველოს ხელისუფლებაში მიმდინარე ცვლილებებთან დაკავშირებით და გადაცემის დასკვნით ბლოკში, როგორც დასაწყისში დაგპირდით, ჩვენ მოვისმენთ რესპუბლიკელების პოზიციას და ჩვენი სტუმარი იქნება თბილისის საკრებულოს დეპუტატი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი დავით ზურაბიშვილი. საღამშვიდობისა, ბატონ დავით, დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. მე მინდა პირველი კითხვა დაგისვათ ბუნებრივია დღეს ყოველ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ დღეს წარადგინეს, დღეს კოალიციამ წარადგინა დაასახელა ახალი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, მიუხედავად ამისა ალბათ არ იქნება გადაჭარბებული თუ იტყვით, რომ ნომერ პირველი თემა დღეს საზოგადოებაში იყო მაინც მურუსიძის სკანდალი. ამიტომ არ შემიძლია ამ თემით არ დავიწყო ჩვენი საუბარი და კომენტარი გთხოვოთ თქვენ როგორ ახსნით ამ ყველაფერს. Ну, это трэ არის ახლა მეკ ინტერპრეტატორად ალბათ არ გამოვდგები, მე ვარ იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომელიც გარკვეულწილად პასუხისგებელიც არის იმაზე, რაც მოხდა დღეს. გარკვეულწილად იმიტომ, რომ იმ ხალხში, ვინც იქ მყარი დაუჭირა ბატონ მურუსიძეს, იყო სამი ადამიანი, რომელიც შემდეგ განმარტეს პოზიცია, რომელიც პარლამენტის მიერ არის დანიშნული, რომელიც ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი იქნა. ქართული ოცნების კვოტით არის წარმოდგენილი იქ. ის რესპუბლიკური პარტიის ფრაქციის მიერაც იქნა მხარდაჭერილი თავის დროზე და ჰქონდა იმედი და რომ ეს მათი ყოფნა ხელშეუწყდა სასამართლოს რეალურად დამოუკიდებელი ძლიერი ინსტიტუციური რაღაც შენებლობის პროცესს. აი ამისთვის იყო და რა თქმა უნდა პასუხისგებლობას გარკვეულწილად ვიზიარებთ, თუმცა როდესაც ვიცით ასევე ჩვენი მხარდაჭერილმა პარლამენტის მიერ მხარდაჭერილმა უზენეს სასამართლოს თავმჯდომარემ კალბატონმა კვენეტაზე არ დაუჭირა მხარე ბატონ მურუსიძის კანდიდატურას. თავისთავად ეს არის საკ პრობლემა ხელისუფლებისთვის კვლის ეს მომენტი დანარჩენებზე. ხელისუფლება ალბათ შეიძლება ნაკლებად იყოს პასუხისგებელი, იმიტომ რომ ის რაც ვინც არ არის მისი დანიშნული იმის კონტროლს ხელისუფლება ვერ დაიწყებს. იმის კონტროლს იწყებს, აკეთებდნენ ადრე, ხდებოდა მათი კონტროლი რაღაც პოლიციის მეშვეობით, უშიშროების მეშვეობით. ასევე მეორე მომენტიც ალბათ მნიშვნელოვანია, ის მოსამართლეები, რომლებიც დაუშვათ დაკავშირებული არიან ეს დრაის მოდით ასე ვთქვა, რა გასაგებია, მე თავისთავად ჯერ დავიწყებ, თავისთავად შეფასებით. ეხა თავისთავად მოსამართლე, რომელიც გირგვიანის საქმეში მოსამართლე იყო, რომელმაც გირგვიანის კვლელების საჯილის შემცირების გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც ადრე იყო სულხან მოლაშვილის ასევე ძალიან სკანდალური საქმის მოსამართლე. Ну, ბუნებრივია, ეს ეხა მე დავწერე კიდეც Facebook-ზეც მაგ დაწერილი, ეხა მე მის ადგილას საერთოდ მე თვითონ წავიდოდი ცხრა ჯერ ვავერჩიეთ. იმიტომ რომ ის რეაქცია, რაც მოხდა მაგალითად მის ამ არჩევას, ну, აქ მე მგონი ერთსულოვანია საზოგადოება სრულიად, აქ მიუხედავად იმისა, ის რომელი პოლიტიკური გუნდის გულშემატკივარია, ყველა ერთსულოვანია იმაში, რომ ეს არ იყოს სწორი გადაწყვეტილება. მეც არ მგონია, რომ ეს გადაწყვეტილება წაადგება გინებავთ მართსაჯულების პროცესს საქართველოში, გინებავთ სასამართლოს დამოუკიდებლობის და მისი ინსტიტუციური გაძლიერების პროცესს. მე ფიქრობ, რომ მეტი იმის მსჯელობა იყო აქ საჭირო, მეტი აწონდაწონვა, იგივე საზოგადოებრივი აზრი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ეს ერთი მომენტიც არის. შეიძლება ხა საზოგადოება ცდებოდეს რა ის, მაგრამ აქ ლაპარაკია ძალიან სკანდალურ საქმეებზე, ძალიან რაღაც ისეთ სიმბოლურ ფიგურებზე, თუ შეიძლება ასე ითქვას. სწორედ ამაზე იყო საუბარი ჩვენი გადაცემის პირველ და მეორე. ეს ასე არის, ვერ გავექცევით ამ მომენტს და ამდენად საპასუხისგებლობას ვერ გავექცევით. ხა მომხდარი უკვე მომხდარია, ბერკეტები სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, არა აქვს ლეგალური ის, რომ ეს გადაწყვეტილება შეცვალოს, ეხა თუ თვითონ მიიღებს რაღაც გადაწყვეტილებას და წავა ეს ყველა. თუმცა ამასთან მე ერთ კითხვას დაგისვათ კიდევ ამ საქმეზე და მე მინდა გადავიდეს სწორედ პოლიტიკურ. არა, მე კიდევ ვიდა ამ საქმეზე, ანუ საერთოდ ხშირად როცა ჩვენ გვესმის თუნდაც ეგრე კოალიციიდან, თუნდაც აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, რომ ეს არის ხელისუფლების სულ სხვა შტო და აღმასრულებელი ხელისუფლებას და საკანონმდებლო ხელისუფლებას არა აქვს დაუშვათ პირდაპირ ბერკეტი ან თუნდაც ზოგადადაც არეგების ჩარევა ან ყველაფერში, მაშინ აქ კონტრშეკითხვაც აქვს ყოველთვის საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც ეს დაკვეთა ჰქონდა 2012 წელს, რომ მაშინ თუ ამის შესაძლებლობა არ იყო. დიახ, ალბათ უშენდია. ეხლა არ იყო შესაძლებლობა, კი არა, თავიდანვე უნდა ყოფილიყო და იყო კიდეც გარკვეულწილად კაფიოდ განმარტებული, რომ თუ გვინდა ჩვენ სასამართლოს დამოუკიდებლობა რეალურად, თუ გვინდა სასამართლო ძლიერ დამოუკიდებელი ინსტიტუციად ჩამოყალიბდეს, მაშინ რასაკვირველი, ხა თუ ჩვენი პოლიციური მეთოდებით დაიწყებ წესრიგის დამყარებას, ისე რაც გააკეთა თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობებს, რომ მოვიდა მათთვის კონდათ ზუსტად. მე ძალიან კარგად მახსოვს, მაშინ ვიღავი სწორედ უმრავლესობაში თავიდან და ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მე ოპოზიციაში გადავიდი, ეს იყო, რომ მათ დაიწყეს ასეთი, აი შეიძლება ითქვას, ძალიან დირექტიული, ძალიან ავტორიტარული ადმინისტრაციული მეთოდები და აი პირდაპირ წესრიგის დამყარება. პირდაპირ მე მახსოვს მოსამართლემ რაღაც გადაწყვეტილება რომ მიიღო
იმ მოსამართლეს მიადგნენ მე ზოგი თვითონ დაიჭირეს ზოგი შვილი დაუჭირეს ზოგი ზმის დაჭერი დაემუქრნენ მოკლედ სერიოზული რეპრესიები განახორციელეს საზოგადოებისგან ეს მაშინ არ იყო ასე თქვათ მიღებული ცუდად ითვლებოდა ისინი არიან კორუმპირებული მოსამართლეები შევარდნაძის მოსამართლეები ცუდი ხალხია და ამიტომ ნუ არაუშავს ეხა რევოლუცია მოხდა მოვიდა რაღაც ახალი ძალა ახალი ენერგია და მოდით ეხლა რაღაცა თავიდან დაიწყოთ ყველაფერი შედეგი ამის ის იყო რომ ჩვენ მივიღეთ სრულიად სახელმწიფო ხელისუფლების აი მონამორჩილი მოსამართლეები, რომელიც გახდა ძალმომრეობითი სისტემის ორგანული ნაწილი და ყველაფრის გამმართლებელი და უბრალოდ უზრუნველყოფას ახდენდა იმ გადაწყვეტილებებისა, რასაც იღებდა პროკურატურა, ასეთი ისიც იყო მაშინ პოპულარული გამონთქვა, რომ პროკურატურის ნოტარიუსად და ქცეული სასამართლო და რეალურად ასე იყო. და თუმცა აქ ასევე საუბარია კონკრეტულ დამნაშავეებზეც, რომელიც პასუხისმგებლები არიან და უშუალოდ კონკრეტულ 2012 წლის მერე, როდესაც უკვე მოვიდა ეს ხელისუფლება და ყველა ერთად შეცვალეთ წინა ხელისუფლება არის დადგა ეს დღის წესრიგში აქ იყო ორი გზა ერთი გზა იყო ისევ იგივეს განმეორება ანუ კლავ რევოლუციურად ჩარევა კლავ რაღაც დირექტიული მეთოდებით მაშინ მორალური უპირატესობა ძალიან დიდი მორალური უპირატესობა იყო ხელისუფლების ხარეს ახალი ხელისუფლების ხარეს და ეს ადვილად შეიძლებოდა ამ გზით არ წავიდა ფიქრობს წორი იყო რომ არ წავიდა იმიტომ რომ არ წავედით იმიტომ რომ იგივე შედეგებამდე მივიდოდით სამწუხაროდ მეორე რასაც არის აი იქ მოხდა ხარვეზები მეორე ინსტიტუციურად ასე ვთქვათ გამართვისა აი ამ სისტემის. აი აქ ცოტა დავაკელით ჩვენ და ასე ვთქვათ ეხა მიდის მერყეობა და ესეც გარკვეულწილად და მის შედეგია ესეც. დღესაც მაგალითად აქ ხო გეუბნები თავარი პრობლემა არის ის რომ რუსეთის სკანდალში არის არა ის რომ თავისთავად ეს იმდენად ის რომ ეს გავიდა ჯერეთ ესეც დავისთავად არ არის უბრალო ამბავი მაგრამ ნახან ჩვენ ავიღეთ ის კურსი ხელისუფლებამ აიღო ის კურსი რომ იქ რევოლუციურ ცვლილებებს და რაღაც ასეთ რადიკალურ ჩარევებს არამარტოზომიერ ჩარევებს არ განხორციელებს მაგრამ როდესაც ხელისუფლების და პარლამენტის მიერ ხარდაჭერილი კანდიდატები უჭერენ მხარს ეს ქმნის ასე ვთქვათ საზოგადოებაში ძალიან ისეთ ლეგიტიმურ ეჭს რომ ეს ასე ხელისუფლებასთან რაღაც გარიგება სხვა რა ადგილი ვიღაცეებთან გარიგებას ამიტომ ასეთ კითხვებში ჩვენ პასუხი უნდა გავცეთ ყველა პირველ რიგში ჩვენ საპარლამენტო უმრავლესობამ და ჩვენ თვითონ შევაფასოთ ეს ფაქტი ის ახსნა რაც წარმოადგინა ჩვენს მიერ ხარდაჭერილმა სამმა წერმა ნუ ჩემთვის პირად არ იყო მაინც და მაინც დამაჯერებელი ფაქტიურად ეს ახსნა იყო რომ ისინი მოერედნენ შანტაჟს თუ შეეშინდათ ასე ვთქვათ რაღაც საბოტაჟის რაღაცა მათ ისინი შეეშინდათ ის რომ არის ავტორიტეტი ნუ სამართლეთა კორპუსში და იქ რაღაცა ისეთ დაპირისპირებას გამოიწვევს რაც თავისთავად მარსაჯულების პროცესი იქნებოდა ცუდი არ ვიცი არ ვარ დარწმუნებული ყოველ შემთხვევაში ამ თემაზე მსჯელობა მე დარწმუნებული ვარ კიდევ გაგრძელდება და არ დავთავრდება ეს ასე მარტივად გასაგებია მე მინდა გადავიდე მეორე თემაზე პრინციპში რომელიც მართალია დღეს დაჭრდილა კიდევ შეიძლება ეს თქვა მურუსიძის სკანდალმა მაგრამ საბოლოო ჯამში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივი მნიშვნელოვანი იქნება ეს ქვეყნისთვის პრემიერ-მინისტრი უფრო სწორად ორივე თემა პრემიერ-მინისტრი უკვე ყოფილი პრემიერის ღარიბაშვილის წასვლა მის მიერ სამწლიანი ანგარიშის წარმოდგენიდან ძალიან მალე და უკვე დღეს ჩვენ ვიცით გუშინ საღამოდან უკვე ვიცოდეთ პრინციპში პრემიერობის კანდიდატი რომელზეც უმრავლესობა შეჯერდა. ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ თქვენი პოზიცია. პირველ რიგში მიდის პრემიერი რომელიც რამდენიმე დღის წინ აკეთებს სამწლიანი მუშაობის შეჯამებას საზოგადოებას წარუდგენს, სადაც არის საუბარი ძალიან ბევრ წარმატებაზე. და შემდეგ მიდის და საზოგადოებას უჩნდება განცდა რომ პრემიერი მიდის უმიზეზოდ. ანუ ყოველ შემთხვევაში საზოგადოების ნაწილს მე ასე მივცემდი თავისუფლებას განვაცხადო რომ საზოგადოების ნაწილი აცხადებს რომ მან ვერ გაიგო რატო წავიდა პრემიერი. ну ехла акарис ასეთი მომენტი ხა რა თქმა უნდა როდესაც ხელისუფლება თვითონ წარადგენს რაღაც ანგარიშს და თავის თავზე როდესაც ლაპარაკობს ხელისუფლება როგორ წესი ეხლა ამ დროს არ ხდება ხოლმე რაღაც თვითკრიტიკული გამოსვლები და აი ძირითადად ხდება რაღაცნაირად პრეზენტაცია იმისა რაც წარმატება რაშია წარმატება მიღწეული და რაც გაკეთდა და ნებისმიერ ანგარიშის დროს ეს ჩვეულებრივია მე წვაპირები ხაგან როგორც მაჟორიტარმა დეპუტატმა საკრებულოში წარმოადგინა ჩემი ანგარიში და იქაც ერთად იმაზე ვიქნება ლაპარაკი რა გავაკეთე რა ვერ გავაკეთე იმაზე ნაკლებად ვიქნება იმაზე შეიძლება გქონდეს 2-3 სიტყვა მაგრამ რა თქმა უნდა მთავარი აქცენტები იქნება წარმატებაზე და მიღწევებზე ეს ბუნებრივი იყო თავისთავად აი ასეთი პრეზენტაცია
ვისი. რა შეიძლება იმას რატო წავიდა ხა იცით რა შესაძლოა აქ ცოტა განმარტება ალბათ მეტია საჭირო ნამდვილად საზოგადოება. მე ფიქრობ ასე, კი არ ფიქრობ. იყო ამაზე მსჯელობა რაღაცა კონსულტაციებიც ასე არ ყოფილა ხა ეს უცებ ჩვენი ერთდღეს. თუმცა იმ დღეს, როდესაც პრემიერი გადადგა, უმრავლესობის წარმომადგენლების უმრავლესობასაც არ ჰქონდათ ინფორმაცია. ან ყოველ შემთხვევაში მედიასთან საუბრობდნენ იმაზე რომ არის ხო. ვიღაცას ჰქონდა ამაზე ინფორმაცია, ვიღაცას არ ჰქონდა. ხა რა თქმა უნდა უმრავლესობას არ ჰქონდა ამაზე ინფორმაცია. ჰქონდა რაღაცა მცირე ჯგუფს, რომელიც ამაზე კონსულტაციებს გადიოდა და იყო ამაზე საუბრები არ ადრეც, არა ესა ყოფილა გუშინ და გუშინ წინ. Ну ჩაითვალა რომ საჭიროა რაღაც ახალი ძალა, ახალი ენერგია, ცვლილება, განახლება, რაღაც ისეთი შეთავაზება ამურჩეველისთვის, რაც რაღაცნაირად აი ახალ ბიძგს მიცემს რაღაცა განვითარებას და რაღაც ახალი მედებს გააჩენდა. იმიტომ რომ ასე თუ ისე სამი წელიაც ეკლე ღარიბაშვილი იყო, ეს წლები რაც ეკლე ღარიბაშვილი იყო პრემიერი, მან ავად თუ კარგად ურთულეს ეპოქაში პირდაპირ ვიტყვი ძალიან რთულ სიტუაციაში მან ასე თუ ისე თავი გაართვა იმ საქმეს რაც მას ევალა. არ იყო ვინც არ უნდა ყოფილიყო სადღელზე პირდაპირ ვიტყვი, არ მომერიდება მე ის არასდროს შეიძლება ვიტყვი, ესე პიროვნულად არასდროს არ შემიქია. ასე თქვა, არ ვიტყვავს, აი კარგი იყო ცოტა, მაგრამ ბადლა ურთულესი სიტუაციაში დაეკისრა მას პრემიერ-მინისტრობა. აბსოლუტურად გამოუცდელ ახალგაზრდა ადამიანს. ეხლა ეს არ არის ადვილი ტვირთი. ეს ერთი მომენტი იყო, მეორე მომენტი იყო ის, რომ მიიღო საკმაოდ რთული მემკვიდრეობა. ისე ხა ჩვენ ეს ცოტა მოსაბეზრებელი გახდა და სადღაც ახლა ჩვენ ხელისუფლებას ზოგჯერ სამართლიანად აკრიტიკებენ იმისთვის, რომ ზედმეტ ყურადღებას უთმობს ხოლმე თქვა ნაციონალურ მოძრაობას და იმ მისი მართლობის განვლილ წლებს. ზოგჯერ მეც ვფიქრობ, რომ აქ ზედმეტად ბევრი აქცენტია და ყურადღება ამაზე, მაგრამ ფაქტია ის, რომ არ ჩავებარეთ ადვილი მემკვიდრეობა. საერთოდ ავტორიტარული, კარგად აწყობილი და ასეთი იყო სააკაშვილის სისტემა, კარგად აწყობილი ძალმომრევებრივი ავტორიტარული რეჟიმის გადაყვანა ნორმალურ დემოკრატიულ რაღაც ევროპული ტიპის სახელმწიფოებრიობაზე, ეს ძალიან რთულია. აქ სულ ის მოიყვანო ჩერჩილები და ტალეირანები რო დასვა. სულ იმათაც კი გაუჭირდებოდა და მით უმეტეს ჩვენ სიტუაციაში, როცა ძალიან არაორდინარული ვითარება იყო, როდესაც შეიქმნა კოალიცია, როდესაც პირველად პრაქტიკულად ჩვენ ყავს კოალიციური თავრობა დღეს, როდესაც რამდენიმე პარტია, თქვა და არის ქართული ოცნება, რესპუბლიკური პარტია, კიდე სხვა პარტიებიც, ასეთი ტიპის გამოცდილება ჩვენ პრაქტიკულად არ ქონია. ასე თვითარებაში ირაკლი ღარიბაშვილმა რაც გააკეთა და რაც მას შეძლოდა, მას არ დაუკლია ცდა ამისთვისო ნამდვილად ქვეყანა ყოფილიყო და წარმატებებიც არის ამ გზაზე. თუმდაც ის ვიზე ის რომ მის დროს მოხდა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა და მის დროს მოხდა ვიზა ლიბერალიზაცია, ეს შევა ისტორიაში. ისტორია შეიძლება არ შევიდეს ბევრი რამ, ბევრი ისეთი თქვა რაღაც გამონათქვამი ის გამო თქვა ის კრიტიკებია, მაგრამ ეს ორივე ფაქტი ისტორიული ფაქტია და ეს მოხდა ამ ხელისუფლების დროს, მისი პრემიერობის დროს და ეს არის ნამდვილად ისეთი მასშტაბის წარმატება, რომელიც ძალიან ბევრ რამეს შეიძლება ბევრ მინუსებს, რაც მის მართლობაში იყო და შეუძლებელია არ ყოფილიყო პირდაპირ თქვა იდეალური ვერ იქნებოდა, მაინც ჩრდილავს და მაინც ეს არის სერიოზული წარმატება. ამის შემდეგ ფიქრობთ ნამდვილად ახლა როდესაც მოდის და ახლოდება თან არჩევნები, ერთი წელი არჩევნებამდე 2016 წელი, აი ეს პროცესი შეიძლება ითქვას გარდამავალი პროცესი. კვლავ იგივე კვირიკაშვილსაც არ ხვდება ადვილი ვითარება. ჩვენ კვლავ იმყოფებით ამ გარდამავლობაში, რაღაცეებს წარმატებას ვახცევთ, რაღაცეებს შეიძლება ვერ ვახცევთ ისეთ წარმატებას, მაგრამ ის რომ აუცილებლობა სიახლის, აუცილებლობა ცვლილებების, აუცილებლობა იმის რომ აი რატომ აქ მოდით მაშინ ისეთია, ჩვენ ამას გვიჩვენებს კვლევები, გვიჩვენებს მოსახლეობა. აი სწორ კვლევებთან მინდა, მივიდე საზოგადოების ყოველ შემთხვევაში ექსპერტების ნაწილი უკვე ორი დღეა საუბრობს იმაზე, რომ ქართული ოცნება უბრალოდ ქართულმა ოცნება მიგძნო ამის აუცილებლობა, იმიტომ რომ ძალიან შესამჩნევად იკლებდა, იკლებს და მოიკლო ქართული ოცნების რეიტინგმა კოალიციის მთლიანად. ეხლა მოკლებულია ქართული ოცნების რეიტინგი. რამდენად ეთანხმებით ან არ ეთანხმებით? შოთ ასეთ ფორმულირებას. ქართული ოცნების რეიტინგი არის ბევრად ნაკლები, შეუდარებლად ნაკლები ვიდრე ეს იყო 2012 წელში, თუმცა არა იმას თქვენ იმასთან შედარებით 2012 წელში იყო, მაშინ მოხდა, ნუ შეიძლება ითქვას პოლიტიკური არმაგედონი ქვეყანაში, რაღაც ორი ძალის დაჯახება, სადაც მოვიდა უზარმაზარი სოციალური კაპიტალით. დღეს რა თქმა უნდა იმას ისეთი რეიტინგი ვერც ექნებოდა, ობიექტურადაც ვერ ექნებოდა, როგორც გითხარით, სუმთლად იდეალურად რომ წარმოიდგა. ეს ხადია ზოგადად ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ რეიტინგი იკლებს. მთავარი პრობლემა რა არის ისეთ? არა ის იმდენად ის რომ ქართულ ოცნებას არა აქვს. ქართულ ოცნებას არა აქვს მაღალი რეიტინგი, სხვებს კიდე უფრო ნაკლები აქვს. ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნება დღემდე რჩება უპირობო, შეიძლება ითქვას, გამოკვეთილ ლიდერად ქართულ პოლიტიკურ სპექტრში.
არ არის მისი კონკურენტი დღეს დროებით არავინ არც ნაციონალური მოძრაობა არც სხვა პარტიები მათაც აქვთ ახლა თავის რეიტინგი თავის ამორჩეველი ყავთ რამდენიმე პარტია არსებობს რომელიც რეალურად აქვს შანსი რომ პარლამენტში მოხვდეს მაგრამ ქართული ოცნება ჯერჯერობით არის ლიდერი მაგრამ ძალიან დიდია იმათი რიცხვი რომელიც ძალიან გაურკვევლობაში რომლებიც ან არ გადაუწყვეტიათ ვის ხარეს დადგებიან ანუ არავინ არ არის ასეთ ძალიან ბევრია მათი რიცხვიც ვისაც არ გადაუწყვეტია მიიღებს თუ არა საერთო დარჩევნებში მონაწილეობას ხა ვინც მიიღეს აი მათშიც კი ვინც კაცსაც გადაწყვეტილი აქვს რომ უნდა მიიღება ვის მისცეს ხმა აი ხმა ხარვის დაუჭიროს ის არ აქვს გადაწყვეტილი ძალიან ბევრს არასდროს ასეთი დიდი ციფრი ასეთი დიდი რიცხვი ეს ყველა კვლევა ამას აჩვენებს ხა ჩვენ აქ ენდგეის კვლევას ვენდობით აქ კონკრეტულად აი რა ის კვლევას თუ ვიღაცა სხვა ქართული ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევას ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა ყველა კვლევა ამ ტენდენციას მიუთითებს აი ეს სეგმენტი ძალიან დიდია ამ სეგმენტის თუ 100% არა 80% ნამდვილად ეს არის ქართული ოცნების ყოფილი ამორჩეველი ეხლა იქ ვიღაცას თქვათ რაცა ეგრეთ წოდებული სამართლიანობის აღდგენის პროცესის ვერასრულების გამო, ჯერუნად ვერასრულების გამო აქვს რაღაც პროტესტი ვიღაცას ეკონომიკური მდგომარეობის და სოციალური მდგომარეობის გამო, ვიღაცას იმის გამო, რომ რაღაც ეს ინსტიტუციური და სახელმწიფოებრივი მშენებლობის ტემპით არის უკმაყოფილო, სხვადასხვა სეგმენტია. ეს უკმაყოფილობაც არ არის ერთგვაროვანი, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ყველა არის აი ამ რაღაცის გამო. ერთი მიზეზის გამო, რაღაც ერთი მიზეზის გამო. ამიტომ ეს არის შესასწავლი და მიმდინარეობს ამაზე მუშაობა, ანალიზი ამისი და ერთადერთი რასაც ყველა საჭიროა ცვლილება, საჭიროა ახალი ენერგია, საჭიროა რაღაც განახლება და აი რაღაც ახალი ინიციატივების წარმოწევა ხელისუფლების მხრიდან. მოკლედ შეიძლება ჩავთვალოთ რომ დავუშვათ ეს ცვლილება მიზნად ისახავდა სტრატეგიულად აი იმ ნიშის თავიდან დაკავებას, რომელიც დაკარგა. ეს არ არის თავარი მიზეზი, ეს საერთოდ ზოგადად ჩვენი ამოცანახო მარტო ის არ არის, ხო პოლიტიკური ძალის ამოცანა რა თქმა უნდა არის არჩევნების მოგება, რა ხარჩო ცვლილება არ არის ეს პარტია. ეს არის ის, რომ ქვეყანა მოითხოვა, ქვეყნის განვითარება მოითხოვა, იმ პოლიტიკა მოითხოვა, რომელიც საქამდე იგივე თქვა ირაკლი ღარიბაშვილის მეშვეობითაც ასე თუ ისე მოტანილია დღემდე და ახლა ამას საჭიროებს გაგრძელებას. ჩაითვალა, რომ ეს მომენტია ყველაზე, როდესაც ასოცირების ხელშეკრულება მიიღეთ, როდესაც რაღაც ამით ასოცირების ხელშეკრულების მერე ვიზა ლიბერალიზაცია მიიღეთ, ანუ პოლიტიკური გადაწყვეტილება, ჩაითვალა, რომ ამით რაღაც ეტაპი დასრულდა. რაღაც ეტაპი აი ამ გარდამავალი პერიოდის. წინ გვაქვს კიდევ სხვა ეტაპები. რამაც უნდა მიგვიყვანოს ჩემს აზრით 2016 წლის არჩევნების მერე უკვე კოალიციური მართლობის სრულიად უფრო მაღალი ფორმაზე, უფრო ევროპული ტიპის ფორმაზე კოალიციური მართლობისა. ეს იქნება, როდესაც უკვე არის გაწერილი მეტნაკლებად იგივე კოალიციის სუბიექტების უფლებამოსილებები, უფრო მკაფიო მეტი მკაფიობა, მეტად იცი შენი წილი, ასე ვთქვა, ხელისუფლებაში. ხა აქამდე მაინც პრინციპში აი ეს თავისებურებაც იყო. აქამდე მაინც ჩვენ ყველანი ვართ მოსული ბიძინა ივანიშვილის ლეგიტიმაციით. ეხა რო ვთქვათ იმის გარე გადაჭერბების გარეშე ეს ასია, იმიტომ რომ 2016 წელს უკვე ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის გარეშე მოდის. რეალურად ასია, რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილიც იქნება. ანუ ლეგიტიმაციას გულისხმობს ბიძინა ივანიშვილის ლეგიტიმაცია უკვე აღარ ითამაშებს როლს. ითამაშებს, რა თქმა უნდა, ისიც, მაგრამ ის იქნება წუთან. მარტო ბიძინა ივანიშვილი უკვე აღარ იქნება დაუშვათ იმ ხელა მნიშვნელობის, რაც იყო 2012 წელს. მისი მნიშვნელობა მოიკლეს ამ შემთხვევაში და უკვე თვითონ ქართული ოცნების და პოლიტიკური შემადგენლობის. თუმცა ასევე არის საუბარი იმაზეც, რომ ბიძინა ივანიშვილი შესაძლოა საერთოდ დაბრუნდეს პოლიტიკაში და მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდანაც ასეთი ვარაუდი ყოველ შემთხვევაში არ გამორიცხვა ამისა მოგვისმენს. ის რომ საარჩევნო კამპანიაში მიიღოს მონაწილეობას, ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული კოალიციის საარჩევნო კამპანიაში, მაგრამ ის რომ დაბრუნდეს რაიმე ფორმალურ პოზიციაზე, თქვა ეს პრინციპში შეიძლება ითქვას ნაკლებად სავარაუდოა. თუმცა ჩვენ თავიდან ძროზეც ვთქვით, რომ მისი წასვლა მაინც და მაინც ფიქრობდით ცოტან ადრევე იყო. იმიტომ რომ გვინდა არ გვინდა, ჩვენ გვინდა არ გვინდა იგივე ბიძინა ივანიშვილის, იგივე თქვა სხვა მის ოპონენტებს უნდათ არ უნდათ, პასუხისგებლობა პირველ რიგში არის მისი, იმიტომ რომ მის გამო მოხდა მისი გამოჩენამ გამოიწვია ის ცვლილება, თორე მანამდეც ვიყავით ჩვენ ოპოზიციაში, მანამდეც ლაპარაკობდით იმას, ასე ლაპარაკობდით მერე, რომ არა მისი მოსვლა, თქო და ხელისუფლების შეცვლა იყო ძალიან პრობლემატური, ისეთი ტიპის რეჟიმი ჰქონდა და რა თქმა უნდა პასუხისგებლობაც მას ეკისრება. თუმცა მან თვითონვე განაცხადა ამის თაობაზე, რომ ის არ არის იმიტომ მოსული, რომ მუდმივად იყოს ხელისუფლებაში, ხო? ეს უნდა ნელ-ნელა გადაიზარდოს ისეთი ტიპის მართლობაში, როგორიც არის ევროპაში. ამის
გარდამავალი პერიოდიდან ჩვენ უნდა გადავიდეთ რეალურად მრავალპარტიულ კოალიციურ მართველობაზე და რაღაც ეტაპები გავიარეთ, რაღაც ეტაპები ეს დაასრულა ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობა. ახლა იწყება მეორე ეტაპი, რომელიც უფრო ასე ვთქვათ მეტად უნდა გამოკვეთოს ეს კოალიციური ურთიერთობები. აი სწორედ რა იწყება ახლა ამასთან დაკავშირებით მინდა ვისაუბროთ, ამაზე მინდა ვისაუბროთ ჩვენ საუბრისთვის დარჩენილი დრო. თქვენ რას ელოდებით მაგალითად? არ იქნება მაინც და მაინც ახლა თლაცორიაბაზე ლაპარაკი. რა თქმა უნდა, მე ვაქვს შე მოსაზრეები და ჩვენ პარტიაში გვაქვს მოსაზრეები და კოალიციაში წარსებობს რაღაც მოსაზრეები და ჩანაფიქრები ამასთან დაკავშირებით. ალბათ ჯობია ეს თვითონ პრემიერმა და ახალმა მთავრობამ გააჟღეროს. ხადია, შესაძლოა ასე. მათგან წამოვიდეს ჯობია, ვიდრე ხა წინასწარ რაღაც დავაანონსოთ ჩვენ, რომ აი ეს მოხდება და ის მოხდება. ეს არ იქნება. არა, რა მოხდება ამ სანონს რა ბუნებრივია, არ გთხოვთ, უბრალოდ შესაძლოა საზოგადოებისთვის საინტერესო იყოს თქვენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თქვენ რას თვლით დაუშვათ საჭრაკლია დღეს საქართველოს, რა შეიძლება, რა შეიძლება გაძლიერდეს, რა კუთხით შეიძლება დაუშვათ მეტი მუშაობა, თუნდაც მაგალითად მე გეწყვეთ საზოგადოების მხრიდან ძალიან ხშირად მოდის კრიტიკა იმაზე, რომ ხართულოცნებას აკრია საზოგადოებასთან კომუნიკაცია. უშინ იყო ამაზე საუბარი. ეს პირველი დღიდანვე დაყვა, ასე ვთქვათ, მანკად რო იტყვი, არ კი, ეს პრობლემა არსებობს და ძალიან სერიოზულად არსებობს, იმიტომ რომ რა არის ისეთ ყველა მიჩეულია, მე რაც ვინახია და თქვათ, ჩვენი პიარის სპეციალისტების დიდი ნაწილიც ასე არის, აი სააკაშვილიასაც აკეთებდა მაგალითად, სააკაშვილიასაც აკეთებდა. ხო, იმის გაკეთება არის აბსოლუტურად შეუძლებელი დღევანდელ პირობებში. აი ფიზიკურად შეუძლებელი, იმიტომ რომ ის რომ მაგალითად ის გახსნიდა რაღაცა წარმოებას და ამაზე ლაპარაკობდა ყველა საინფორმაციო საშუალება, ეს შესაძლებელია მხოლოდ ავტორიტარული რეჟიმის პირობებში. და მხოლოდ შეიძლება იყოს გარკვეულწილად დიქტატის პირობებში, როდესაც სრული კონტროლი გაქვს ტელევიზიაზე. სხვანაირად საინფორმაციო გადაცემები ერთ და იგივე სიუჟეტით და ერთ და იგივე ტექსტით ვერ დაიწყება. ერთი გააშუქებს ერთს, მეორე გააშუქებს მეორეს, მესამე მესამეს. თუ შენ ამაზე უარი გაქვს ნათქვამი, თუ ჩვენ გვაქვს უარი ნათქვამი და სწორია რომ უარი ნათქვამი გვაქვს, თუ ჩვენ უარი ნათქვამი გვაქვს მასმედიის კონტროლზე, მაშინ ეს ვერ მოხდება. არასოდეს არ მოხდება, რომ რომელიღაც ლენტის გაჭრა თუ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არ არის ეს მართლა ისტორიული, მასმედიამ თავისი დაიტაცოს. ჩვენ ავიღოთ ნებისმიერი გადავხედოთ დემოკრატიულ ქვეყნებში ნებისმიერ ტელევიზიას. სადმე თუ ნახავთ იქ მთავრობის ქებას. აი არ არსებობს ეგეთი რაღაცა, რომ აი ვაიმე რა, აი თავრობა ყოს, ასე რაღაც არ ხდება. არა, ასეთი ტელევიზიის მოთხოვნა ალბათ არც საზოგადოებას არ აქვს. არა, მაგას ვამბობთ, არა, ჩვენ სხვა რომ ნასვამო, არა აქვს საზოგადოებას მოთხოვნა, ნუ ვიტყვი, იმიტომ რომ საზოგადოება მიაჩვენს სწორედ ამას, რომ რაღაცა ტელევიზია არის ხელისუფლების, რაღაცა ტელევიზია ოპოზიციის და რაღაცა ეს აგინებს, ის აქებს. და თვითონ რაღაცნაირად აი იმ პირობებში ეგრეთ წოდებულ საზოგადოებასთან კომუნიკაცია ხელისუფლებაში, როდესაც ეს არ არის, როდესაც მასმედია თავისუფალია და უფრო სკანდალზეა ორიენტირებული, უფრო პრობლემებზეა ორიენტირებული, ეს ძალიან მარტივს გეტყვით. ახლა მე რამდენად ას თვითმართველობასთან უფრო მეტი ურთიერთობა მაქვს ბოლო დროს. აი მაგალითად გზა არ არის დაგებული. რამდენი ვინმე გავლის იმ გზაზე, ყველა რა თქმა უნდა კრიტიკული რაღაც შეიძლება გამოთქვამს ხელისუფლების მიმართ. აი რატო ეს გადათხრილი აქ? ერთხელ გავლის ასე, მე შეიძლება ვიღაცა სიუჟეტი გააკეთოს, რომ აი გზაა გადათხრილი რაღაცა. ну мере კიდე თუ არ გაკეთა გზა კიდე უფრო არის შეიძლება ხალხი გამოვიდეს და რაღაც გააპროტესტოს ხო ანუ სანამ ეს გზა გადათხრილია მანამდე ეს ამაზე ლაპარაკი არის სულ მაგრამ როგორც კი გზას გააკეთებ დამთავრდა ერთხელ შეიძლება მადლობაც არ თქვას არა ჩვეულებრივად გაივლის ყველა გამოივლის და არც არავის არ გაახსენდები არავინ ამის გამო შენთან არ ვოა და ვაიმე დიდი მადლობა შეიძლება ერთხელ გითხრა მაქსიმუმ ხო შეიძლება ერთი კვირის მერე გზა რო დაგებულია კიდე მადლობები გიხადონ არა დამთავრდება ეს ამ აი ასეთ პირობებში როგორ კონდეს საზოგადოებასთან კომუნიკაცია როგორი ტიპის ურთიერთობა დაამყარა როგორ წარმოაჩინო შენი ასე ვთქვათ გაკეთებული ამას უნდა ცოტა სხვაგვარი დამოკიდებულება ვიდრე ჩვენ ვართ ყველანი მიჩეული მათ ჩემი ჩათვლითაც ალბათ იმიტომ ჩვენ მიჩეული ვართ ცოტა სხვა სიტუაციას აი ეს ობიექტური რეალობა პრობლემა არის თუმცა სუბიექტური მიზეზებიც არის და რა თქმა უნდა შეიძლება ბევრად უკეთ ეს კომუნიკაცია შეიძლება ითქვას რომ მე არ თვლი რომ ეს არის ნომერ პირველი პრობლემა მაგრამ მნიშვნელოვანი პრობლემა ჩვენი ხელისუფლების არის ეს მე ვთვლი მაინც რომ საზოგადოებრივი განწყობები ჩემი აზრით და ასაც უყურებ შეიძლება იყოს უფრო ნეგატიური ვიდრე ის რეალობა რომელშიც ვიყოფებით და ეს სწორედ საზოგადოებასთან კომუნიკაციის პრობლემის ბრალია. გასაგებია. გასაგებია, მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოგზენებისთვის, თქვენი პოზიციების დაფიქსირებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ბატონი დავით ზურაბიშვილი თბილისის საკრებულოს დეპუტატი და საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო. ჩვენი გადაცემის დასკვნითი ბლოკის სტუმარი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო დღეს ამით ამოიწურა. გადაცემის ბოლოს ტრადიციულად მადლობას ვხდი მაყურებელს ყურადღებისთვის. არგუმენტების დრო დღეს ამით გემშვიდობებად შეხვდებით ერთმანეთს.
სამშაბათს ტრადიციულად 21 საათსა და 30 საათზე კარგად გზანდებოდით.